სრიგება თამარა შულის ქუჩაზე შუქნიშის გაუქმება ვაშიძვი შამოსასულში შუქნიშის გაუქმება აღარ საუბრობ შემოვლი თირკინიგზის და ვეფხვიდა მოყმისექთან გაუქმებული ხიდის პროექტებზე რამაც მნიშვნელოვანი პრობლემები შექმნა ინფრასტრუქტურის მიმართულებით ამ ყველაფერზე ჩვენ მივიღეთო თანხა საკმარისი არ არის და ეხლა რისთვის აღმოჩნდა თანხა საკმარისი ბიუჯეტში საკმარისი აღმოჩნდა თანხა ბიუჯეტში იმისთვის რომ ხელფასები დაახლოებით 7 მილიონი ლარით გაიზარდოს მერის თანამშრომლებისთვის საკმარისი აღმოჩნდა თანხა იმისთვის რომ ბიუჯეტი და ეს სხვათაშორის 7 მილიონი აბსოლუტურად საკმარისი იქნებოდა რომ მაგალითად ავტობუსის მძღოლებს გაზდოთ ხელფასს რომ ეს საკმაოდ ძიმე შრომას ეწევიან თელი დღის განმავლობაში დედაქალაქში და სასარგებლოს ამავდროულად განსხვავებით იმ ჩინოვნიკების 2/3-ისგან რომელიც მეგობრობისგან ათესაობის ნიშნით შეირჩა და რომელიც ფაქტიურად არაფერს და ვერაფერს აკეთებენ მერიაში საკმარისი აღმოჩნდა ეს თანხა იმისთვის რომ კონცერტების ჩასატარებლად გამოყოფილი თანხები გაზრდილიყო დაახლოებით 2 მილიონი ლარი და 4 მილიონი ლარი დავხარჯოთ მომავალწლის კონცერტებზე საკმარისი აღმოჩნდა რომ დაახლოებით 600,000 ლარი გაზრდილიყო რეკლამირების ხარჯები და როგორც ჩანს საარჩევნო წელია და რეკლამირება უსურთ მაგრამ რის რეკლამას აკეთებენ როდესაც საქმეს არ აკეთებენ აბსოლუტურად გაუგებარია სხვათაშორის სურათებიც ამოვიღე და ამ ადამიანების არაადეკვატურობა მართლა გამოუგნებელია 3 მილიონ ლარის დახარჯოს აპირებენ მეტრო თავისუფლების მოედნის რუსთაველის და აულაბრის სადგურების